დღეს მე დავამსხვრევ მსოფლიოში გავრცელებულ 100 ძირითად მითს. დავიწყოთ პირველი მითით და bubble wrap-ი გადაგარჩენს დაცემისგან. ცოტა თაბლო მეხვეს. და ამ ვიდეოში ნახავთ ნაცნობ, უცნობ და საქართველოში გავრცელებულ მითებს. ყველაფერს გავტესტავთ და ვნახავთ რა არის სიმართლე და რა სიცრუე. Bubble wrap-ზე მართალია. არ შეჭამო მანამ, სანამ ატრაქციონზე ახვალ. თორე ცუდად გახდები. ხო ხვდებით რასაც ვგულისხმობ. ამასთან ერთად კიდე დავამსხვრევთ ორ მითს. ესენია, ვერ შეიკავებ თავს ყვირილისგან ატრაქციონზე და ვერ შეძლებ ხელები სულ მაღლა გქონდეს აწეული ტარებისას. დამსხვრეულია. შემდეგი მითი ტირში ვერაფერს მოიგებ. მართალი ყოფილა. შეუძლებელია მოიგო პრიზი აი ესეთი ტიპის სათამაშო აპარატებზე. შეუძლებელია. შემდეგი მითის თანახმად დილით უფრო მაღალი ხარ ვიდრე საღამოს. ჩემ სიმაღლეს ამ სანტიმეტრით გავზომავ და საღამოს ნახოთ შედეგები. და აქვე სტაფილო მხედველობისთვის კარგია. ასაც შევჭამ და ამის შედეგსაც მოგვიანებით ვნახავთ.